დიავშიდობის ყველას, მოგესალმებით. ეს BMG საქმიანი დივაა. ანა ვაპიაშვილს წარმოგიდგენთ, მე გიორგი ისაკაძე ვარ. ესე იგი შენ ამბობ, რომ ზეგიდან შემცირდება? კიროპიტი. კარგი, არა. ეს ამბავი არ მოხდება, ჩვენ მიყვარს ლევან თაღიაშვილი კვეთოს. ლევან თაღიაშვილის ძალიან საინტერესო ჩართვას ნავთობ პროდუქტების ბაზრის კვირეულის მიმოხილვასთან დაკავშირებით დაელოდეთ და იქ ცოტა მეტი გვეცოდინება, როგორ და რატომ რეაგირებს ასე ოპერატიულად ნებისმიერ ცვლილებაზე ზრდის კუთხით ნავთობ პროდუქტების ბაზარი და მისი მონაწილე იმპორტიორები. თუმცა მე კაცილებით მნიშვნელოვანი ამბავიც მაქვს, კაცმა რომ თქვას, არც ნავთობის ფასების თემა არის უმნიშვნელო, მაგრამ აი აქ უკვე ნავთობი. ხო, უკვე ნამდვილი და ოფიციალური ამბავიც არის, რომ დიახ, ფორსაჟის მეცხრე ეპიზოდს და ფილმის ნაწილს საქართველოში გადაიღებენ. არ ვიცი ბოლოს რა გამიხარდა ესე, მართლა გეუბნებით, გამომდინარე იმ ექსკლუზიური დასტურისგან, რაც სააგენტო აწარმოეს საქართველოში შექმნა BMG-ს ფორბსის კვირის ეთერში გააკეთა რუსთავ იორზე. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ამბავში კიდევ ის გახლავთ, რომ საქართველოში შერჩეული ლოკაციები, სადაც ფილმის ბოლო 10 წუთის გადაღება მოხდება, არის სრულად ავტენტური, ანუ მოხდება ჩვენი ქვეყნის, საქართველოს მოხსენიება ამ არც თუ მოკლე ეპიზოდში, რომელიც წარმოადგენს ამ ფილმის ეპილოგს. და მოხდება ფილმის რეალური მოქმედება. ძარ ვიცი, ხვდები თუ არა, საერთოდ რას ნიშნავს ეს, მაგრამ კიდევ გავაგრძელებ თქვენთვის ჩემი ემოციების გაზიარებას, თუმცა მანამდე მოდი მოусმინოთ მიხეილ ხიდურელს. მართლა მაგარი ამბავი თქვა და დაადასტურა. აგვისტოში დაიწყება გადაღებები. ამ აგვისტოშივე დაიწყება? ძალიან მალე, ანუ შეიძლება. It's official. It's official. და ეს არის მნიშვნელოვანესი გარდატეხა მგონია ქვეყნისთვის, არა მარტო კინო გადაღების კუთხით, არამედ ბევრი მიმართულებით. ძალიან მაგარი ალტერნატივა, უკონკურენტო არის მარკეტინგული რეკლამა, რომელსაც ფილმი აკეთებს ქვეყანაზე. ხო, ამაზე ყოველთვის თანხმდებით. აქვე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კომპანიას Enkens, რომელიც დიდი ხანია მუშაობდა ამ ფილმის პროექტს და რომ არა ისინი რეალურად შეიძლება ეს პროექტი არ განხორციელებულიყო. ერთი არა თქმა უნდა მთავრობის ძალიან დიდი მხარდაჭერა და ეს ბევრი ვიზიტები და ეს გაცხელებული ურთიერთობა, ესე ვთქვათ, ჰოლივუდ თან, თუმცა მეორე არის თვითონ საქმის გამკეთებელი ადამიანები, რომლებიც ახლა ამ ფილმს ჰოლივუდთან და უნივერსალთან ერთად გადაიღებ. ეს არის ძალზედ მოკლედ განმოცემული ამბავი, რომელიც არც აიმე კონკრეტული სეზონისთვის კეთდება, მაგრამ არამედ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კონტრიბუციაა საქართველოს ცნობადობის ზრდისთვის, მისი ეკონომიკის სტიმულირებისთვის, სადაც ავანგარდში ცხადია ტურიზმია, თუმცა ყველამ ვიცით, რომ ტურიზმი არ არის მხოლოდ ჩამოსული ვიზიტორები და სტატისტიკა. ეს არის ჯაჭვური ბმა ეკონომიკის ყველა სხვა სიკეთეებზე, რომლებიც საბოლოო ჯამში დოლარს და შემოსავლებს უზრდიან ჩვენს ქვეყანას და განსაკუთრებით მის მოსახლეობას. სხვა შეიძლება ვისარგებლეთ მიხეილ ხიდურელის სტუდიაში ყოფნით და აწარმოეს საქართველოს ბიზნეს პორტფელზე ვკითხეთ, თუ როგორ მიმდინარეობს პროექტები, რამდენად წარმატებულია და ხელშესახების შედეგები ბენეფიციარებზე გაწეული დაფინანსებიდან გამომდინარე. დავიწყებდი ყველაზე პოპულარული პროგრამით, რომელიც არის აწარმოებს საქართველოსში, ეს არის ინდუსტრიული კომპონენტი. კი ბატონო. აქ ჩვენ ნახეთ, რომ 202 სტარტაპიდან, რომელიც ჩვენი სააგენტოს სუბსიდირებით პროგრამით დაფინანსდა, თანხა დაიხარჯა 28 მილიონი სუბსიდირებაში, ხოლო გადასახადების სახით ამოვიღეთ 140 მილიონი ლარი. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველ სუბსიდირებულ ლარზე ქვეყანამ დაახლოებით 4.96 ლარი, ანუ შესაბამისად 5-მაგი ოდენობა ამოიღეს. 5 ლარი მივიღეთ. დიახ, ეს არის მხოლოდ პროგრამა აწარმოებს საქართველოში, ასევე უნდა ვისაუბროთ ექსპორტზე, სადღაც 7 მილიონი ლარი დაიხარჯა იმ გამოფენებში, რომელსაც წლების განმავლობაში და წლების განმავლობაში ვახორციელებდით და 159 მილიონი ლარის ექსპორტის განხორციელება სტიმულირება მოხდა მხოლოდ ამ გამოფენებით. ანუ უხეშად მაგრაოდენობის კონტრაქტები დაიწყო, რაც გავიდა და ინვესტიციები 1.200.000 ლარი დაიხარჯა 2 წლის განმავლობაში 17-18 წლებში და 116 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციები, ანუ დაახლოებით 100 მილიონი ლარის ინვესტიციის მოზიდვა მოხდა. სხვა რა. ეს რაც ეხება სააგენტოს და მეტი აწარმოებს საქართველოსში ჭირდება, რამდენად მეტი ეფექტური თანამედროვე და რასწორია მოთხოვნადი ცივილიზებულ მსოფლიოში და სამეგობრო ზოგიერთ არაცივილიზებულ, მაგრამ მნიშვნელოვან ბაზარზეც რომ იყოს. მაგრამ არც ერთ შემთხვევაში მხოლოდ ჩრდილოეთით გულისხმობ, რომ მხოლოდ მიბმული სარისკო ზონაში უალტერნატივოდ, რომელიც თავრობამ თავისი კომფორტის ზონად აქცია და უჭირს ძალიან იქიდან გამოსვლა. დედაქალაქის ინფრასტრუქტურულ პროექტებს მინდა დაუბრუნდეთ. რამდენიმე ჩართვა ჰქონდა სოციმედიაში თბილისში დაბრუნებულ ქალაქის თავს,
კახა კავაძემ გაგვაცნო სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობა ჭავჭავაძის გამზირზე და ისაუბრა საინტერესო პერსპექტივებზე დედაქალაქის ერთ-ერთი მთავარი გამზირის რეკონსტრუქციისა, შემდგომ რამდენიმე სამუშაო რენდერის გავრცელდა, რომელიც სრულად ასახავს ფრანგული ავტორიტეტული სისტრას და ქართველი ინჟინრების მერის თანამშრომელთა საკმაოდ საინტერესო მოსაზრებას ჭავჭავაძის გამზირზე. Თვითონ ჭავჭავაძის გამზირის მომავალი ფუნქციონირებისა. Მოკლედ, კავაძის თქმით, ჭავჭავაძის გამზირი სხვა ქუჩებისგან რადიკალურად განსხვავებული იქნება. კომპანია სისტრა, რომელიც მუშაობს ჩვენთან ერთად, რაც შეეხება კონკრეტულად ჭავჭავაძის გამზირს, მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება, რომ ავტობუსის ზოლები იქნება განთავსებული შუა ნაწილში, ქუჩის შუა ნაწილში. შესაბამისად ასევე მოეწყობა შესაბამისი ინფრასტრუქტურა თავისი გაჩერებებით, თავისი ამრიდი ზოლებით, რომ პრობლემა არ იყოს, თავისი ზებრა გადასასვლელებით, რომ ადამიანებმა, რომლებიც საზოგადოებრივი ტრანსპორტს ისარგებლებენ, შეძლოს გაჩერებებიდან ქუჩის ერთ მხარეს ან მეორე მხარეს გადასვლას. მადლობა კახა კავაძეს, რომ იშრომა და ჩაგვერთო დილით საქმიან დილაში. პროფესიონალთა, ანუ არქიტექტორთა ფორუმზე ამ გადაწყვეტილებას პოზიტიურად ხვდებიან, სხვათა შორის ასეც ახლა თბილისის მერი საუბრობა, მიაჩნიათ, რომ სისტრას სოფლიო გამოცდილება და შუაჟოლში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების პრეცედენტებმა ბევრგან გაამართლა. როგორ იქნება ჭავჭავაძის გამზირი ვიზუალურად? ამის ამსახველი ფოტო არქიტექტორულმა ფორუმმა საკუთარ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა. კიდევ ერთი სიახლე, რაც ჭავჭავაძის გამზირს სხვა ქუჩებისგან გამოარჩევს, ის არის, რომ ნარჩენების ურნები მიწის ქვემოთ განთავსდება და დღეისთვის ჭავჭავაძის ქუჩაზე უკვე ამ განახლებულ ინფორმაციას მოგაწვით, დასრულებულია საკანალიზაციო სისტემის გამოსვლა და ისევ თბილისის მერის ინფორმაციით, მომდევნო კვირის ბოლოდან ჭავჭავაძის გამზირის ნაწილზე ვარაზის ხევიდან უკვე საგზაო სამუშაოები იწყება. კახა კავაძე ვაკეში ჭავჭავაძის გამზირის მონიტორინგს და მგვალი განახლებული ბაღის გახსნის გარდა დიღომშიც გახდა, სადაც მაქსიმალური ვიზუალიზაციაც წარმოადგინა ინფრასტრუქტურისა, რომელსაც კომპანია ანაგი აპირებს, რომ ააშენოს, საკმაოდ ავტორიტეტული და სერიოზული ანაგი, რომელიც წელს იუბილარია და 30 წლის ხდება. მას ამ ობიექტს, რომელ ობიექტს ორანჟერეა ეწოდება, ერთო მიმზიდველი პროექტი ავტორიტეტული ანაგისგან საკმარისი საფუძველი აღმოჩნდა თბილისის მერისთვის, რომ დეტალებში გადაეცა დაინტერესებული პირთათვის ორანჟერეას მომავალი ლოკაცია, ტერიტორიული ზღვრები, გამწვანების ახალი პერსპექტივები, დიღმის ტყე პარკის დაცულობა და დისტანცირება ანაგის არსებული პროექტისგან და მომავალი ორანჟერეისგან. კავაძე აქვე გამოთქვა ზრდათყოფნას, რომ ამ და ყველა საკითხებზე, რაც დიღმის ტყე პარკს უკავშირდება, მზად არის შეხვდეს დაინტერესებულ და მოქომაგე პირებს. ფილიზე ვერავიყოლია და იმედია რაჭის არაჩვეულებრივი ბუნება და კლიმატი საკმარისი იქნება ანა ლაპიაშვილისთვის, რომ ჩაერთოს პროლოგში და შოვის კურორტის განვითარება კი ხალბატონებო და ბატონებო მომავალი წლიდან იწყება. ასევე ჩვენი კარგი მეგობრები და პარტნიორები კომპანია სიმეტრიიდან განახორციელებელ აღნიშნულ პროექტს და დავაანონსეთ კიდე სტარელ გაბუნია, კომპანიის დირექტორი, ბრძანებს, რომ პირველ ეტაპზე კურორტზე არსებული მინერალური წყლების გამოკვლევა მოხდება, შემდგომ რაჭაში უკვე იმყოფებოდნენ გერმანელი ბალნეოლოგები, რომელთაც ყველა წყაროს ნიმუში აიღეს. გამოსაკვლევად გაბუნიას თქმით, კვლევის შედეგები და რაჭის წყლების ზუსტი შემადგენლობა, რომელიც სამკურნალო პროცედურებში იქნება გამოყენებული, დაახლოებით აგვისტოს ბოლოს გახდება ცნობილი. გარდა ამისა უკვე დამუშავებულია კურორტის გეგმარებითი ნაწილი, თუმცა დეტალური პროექტირების შემდეგ სამშენებლო სამუშაოები დაახლოებით 1 წელიწადში იგეგმება, რომ დაიწყოს და ჯამურად ეს ყველაფერი 3 წელიწადში უნდა დასრულდეს. სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით, თავად სიმეტრიამ აღნიშნა მოგვიანებით ისიც, რომ თანამშრომლობის გენერალური ხელშეკრულება უკვე ოფიციალურად არის აზახურ ბიზნეს ჯგუფთან გაფორმებული, რომელიც ამ კურორტის ტერიტორიის 60%-ის მფლობელი არის. კურორტის ტერიტორიის 60%-ის კუთვნილება ქმნის შესაბამისად საფუძველს, რომ კურორტის არა დანაწევრებული, არამედ ერთიანი და სისტემური განვითარება მოხდეს. შოვის კურორტის გენერალური გეგმის თანახმად კი განვითარება ხელშეუწყობს ტერიტორიის ახალ და უნიკალურ ტურისტულ ცენტრად გარდაქმნას განმარტავენ კომპანიაში. წინასწარი გათვლები ჩოვის კურორტის განვითარებაზე დაახლოებით $60 მილიონი ინვესტიცია უნდა განხორციელდეს.
მადლობა ანას, ახლა კი ნამდვილად ჩაერთვება, რადგან საკმაოდ საინტერესო კვლევა გამოგვაქვს სამსჯავროზე, რომელთაც ძალიან ბევრი ადამიანი არის, ვიცი, ამ ქვეყანაში დაინტერესებული. არსებობს ესეთი რუსული საინვესტიციო ჯგუფი რენესანს კაპიტალი. ის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ბიზნეს ჯგუფია რუსეთის ფედერაციაში, ავტორიტეტულიც და ძირძველიც. ამიტომაც მისი და ნებისმიერი სხვა რუსული საინვესტიციო ჯგუფების აზრი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე სუპერ მნიშვნელოვანია. მოკლედ, რენესანს კაპიტალი საქართველოს ეკონომიკაზე აქვეყნებს მიმოხილვას და ანგარიში მიმოხილულია სხვადასხვა პროგნოზები, როგორც რუსული შეზღუდვების გავლენაზე, ასევე ლარის კურსზე და ქვეყნის პოლიტიკურ სიტუაციაზე. მოკლევადიან პერიოდში ქვეყნის მთავარ რისკად რენკაპის მხრიდან სახელდება სწორედ რუსეთიდან საქართველოში ტურისტების მოსალოდნელი შემცირება. კომპანია და ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ მიმდინარე წელს საქართველოში 4.4%-იან, ხოლო მომდევნო წელს 4.7%-იან ეკონომიკურ ზრდას ელია, რაც მათი ანალიტიკოსების ინფორმაციით და ესეც ოფიციალურია, რეგიონის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. რენესანს კაპიტალი აქვე აღნიშნავს, რომ ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე გავლენას რეგიონის ქვეყნების ეკონომიკაში არსებული სიტუაციები ვაგლახ რომ იქონიებს, მათ შორის რეცესია თურქეთში და ტურისტების შემცირება რუსეთიდან. ანგარიში სხვათაშორის რენესანს კაპიტალს ამბობს, რომ საქართველოს ეკონომიკის დამოკიდებულება რუსეთზე 10%-ია ყოჩახ ჩვენს პროგნოზებს. აქედან 4% რუს ტურისტებზე მოდის. შესაბამისად, პუტინის მიერ დაწესებული ავიაშეზღუდვა მთავარ რისკად სახელდება ქვეყნის ეკონომიკისთვის. რენკაპის პროგნოზით, წელს რუსი ტურისტების რაოდენობა ქვეყანაში წლებურად 22%-ით, ანუ 1.1 მილიონ 100 000-მდე შემცირდება, მაშინ როდესაც გასულ წელს რუსი ტურისტების რაოდენობა იყო 1.4 მილიონი და წელს დაახლოებით 1.700 000-800 000 ველოდებოდით. ამ სცენარის მიხედვით ტურიზმის ინდუსტრიის ზარალი 160 მილიონი დოლარია ნავარაუდევი, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 1%-ს შეადგენს რენკაპის პროგნოზის მიხედვით. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რუსი ტურისტების დანაკლისი შევსება ევროპელი ვიზიტორებით, რომლებშიც საქართველოს პოპულარობა იზრდება. ესეც რენკაპის ანგარიშიდან ამონარიდია. 2018 წელს ქვეყანაში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავალმა 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა და წლიურად 19%-ით გაზრდილ მაჩვენებელს წარმოადგენს ის. ტურიზმის შემოსავლის წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში კი ბოლო 5 წელში გაორმაგებულია, თუმცა მედალს ორი მხარე აქვს. ტურიზმი ხელს უწყობს ქვეყანაში ეკონომიკურ ზრდას და ასევე ხდის მას ზედმეტად დამოკიდებულს ტურისტულ ნაკადებზე. ქვეყნის ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით, რუსი ტურისტები ქვეყანაში საშუალოდ ერთ ვიზიტზე 1326 ლარს ხარჯავენ, რაც გაცილებით ნაკლები არის მაგალითად ევროპელი ვიზიტორების დანახარჯზე, რომელთა რაოდენობა წელს ქვეყანაში კიდევ უფრო გაიზრდება და ამასაც კვლევაში ვკითხულობთ. სწორედ ევროპელი ვიზიტორების ზრდის პარალელურად ელის ორგანიზაცია, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი წლიურად მნიშვნელოვნად არ შემცირდება და ის იმავე ნიშნულზე შენარჩუნდება, რაც მაგალითად 2018 წელს იყო. ღირს აღნიშნოთ, რომ რენესანს კაპიტალი რუსი ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი გასულ წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 4.4%-ად შეაფასა და მიუხედავად შეზღუდვისა რენკაპის ანალიტიკოსები ამბობენ, რომ არ ველოდებით, რომ ქვეყანაში რუსი ტურისტების რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდება. რენესანს კაპიტალის ანალიტიკოსების მასალას გიყვებით და ახლა ქართული ოფიციოზის და ქართული ექსპერტების მოსაზრებები უბრალოდ შეადარეთ. ცხადია ყველას არ გული. ჯერ გაიხსენეთ. ხო, რომ მიუხედავად დივერსიფიცირებისა, საქართველოს ეკონომიკა კვლავ მჭიდრო კავშირშია რუსეთთან. ამასაც წუხილით აღნიშნავენ, ახლა უნდა წუხილის ნიშანი ანალიტიკაში ვერ ნახეთ, სამწუხაროდ ესეთი ემოჯი ჯერ არ არის. რაც შეეხება პროგნოზს ქვეყნის უბრალოდ ღვინის შესაძლო ემბარგოზე, ეს თემა ახლა მოხსნილია, მას შემდეგ რაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასიმა ეს თემა მოხსნა ოფიციალურად, მაინც მინდა გაგაცნოთ, რომ რელესას კაპიტალის გათვლებით იმის შანსი, რომ რუსეთი ქართულ ღვინოს ემბარგოს დაუწესებს, მინიმალურია, მაგრამ თუ ეს მოხდება, ქვეყნის ექსპორტი 120 მილიონი დოლარი შემცირდება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 0.7%-ია. აი ამას აღნიშნავენ რელესას კაპიტალის ანალიტიკოსები. ამ ანგარიში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში გამართული საბანკო და საფინანსო სექტორი ფუნქციონირებს, იზრდება ტურიზმის ინდუსტრია, იზრდება ქვეყნის ექსპორტიც და ფისკალური პოლიტიკა გამჭვირვალე და ძლიერია, რასაც
IMF-ის მიმდინარე პროგრამას მოწმობს. რაინსაც კაპიტალის პროგნოზით საბიუჯეტო დეფიციტი 2019 წელს 8.8%-ამდე შემცირდება, 2020-ში კი 2.9%-ამდე დაიკლებს. იქვე აღნიშნული არის, რომ ცენტრალური ბანკი აქტიურად ახორციელებს რეზერვების შევსებას რეგიონის ქვეყნებს შორის. საქართველოს დიდი მოცულობის რეზერვები აქვს სომხეთს, აზერბაიჯანს, ბელარუსს და ყაზახეთს. აი ხა დარწმუნებულება ყობა გვენეტაზე თუ უყურებს ამ საქმიანდელას ყველაზე ბედნიერია შენი ბოლო პასაჟით. რა თქმა უნდა. თუმცა ასევე ანგარიში მოცემული, ხა? ეს ფაქტია. ხო, ფაქტია. ანგარიში მოცემულია პროგნოზი ლარის კურსთან დაკავშირებითაც. რენესანს კაპიტალი წლის ბოლომდე ლარის 2.75%-ზე, აი ამ ნიშნულზე გამყარებას ელოდება და მკვეთრი გაუფასურება მან დაუკავშირა ერთის მხრივ ეროვნული ბანკის რეზერვების შევსებას, მეორეს მხრივ კი არასტაბილურ პოლიტიკურ სიტუაციას. თვლით, რომ ეს ფაქტორები იდეაში უკვე ამოწურულია, ხოლო რაც შეეხება ინფლაციას, რენესანს კაპიტალი პროგნოზირებს 3.4%-იან ინფლაციას წლის ბოლომდე და წლის დასაწყისში წყისიდან დაჩქარებული ინფლაციის ტემპი ქონდა და პიკს მან სწორედ მაისში მიაღწია. ნახეთ, რას წერენ ანალიტიკოსები ამის მიზეზად. თამბაქოზე გადასახადის ზრდა. ქვეყნის ცენტრალური ბანკის მონაცემებით თამბაქოზე ფასების ზრდის გავლენა ინფლაციაზე 1.3%-ის ფარგლებშია. ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელს, რენკაპის ანალიტიკოსების მოსაზრებით, ასევე მსგავსია 2020 წელს დაუბრუნდება. მანამდე ვერა. რა შეეხება მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, მომდევნო წელს მას ცენტრალური ბანკი 6%-ამდე შეამცირებს. ასეთი არის ყოველ შემთხვევაში ამ ანგარიშის ავტორთა მოსაზრება, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში რუსეთის წილი შემცირდა, ის კვლავ მნიშვნელოვან ადგილს იკავებს ქვეყნის ფულად გადმოცემებში. ანგარიშის თანახმად რუსეთის წილი გზავნილებში მას შემდეგ არის შემცირებული, რაც საქართველოს მოქალაქეების ნაწილმა სამუშაო ევროკავშირის და ამერიკის ბაზარზე ნახეს. ველით, რომ რუსულ გზავნილებზე დამოკიდებულება კიდევ მეტად შემცირდება, წერს ორგანიზაცია და აქ უნდა აღნიშნოთ, რომ ბოლო სტატისტიკით ამ ყველაფრის მიუხედავად რუსეთი მაინც ლიდერი არის გადმოცემებში. კი, კი, ცალსა. როგორც ცალკე აღებული ქვეყანა. ცალკე აღებული ქვეყანა. და ავტორიტეტული რენესანს კაპიტალის ანგარიში ასევე საუბარია ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ სიტუაციაზე, პარლამენტის წინ მიმდინარე აქციებზეც. რენესანს კაპიტალი აღნიშნავს, რომ პროტესტი ქვეყანაში უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის მიერ ძალაუფლების სავარაუდო მონოპოლიზებას და მიიჩნევა, რომ ბიძინა ივანიშვილი ამჯობინებს რუსეთთან ურთიერთობას ვიდრე ევროკავშირთან ინტეგრაციას. აი ესეთი რამ შეგიძლიათ რენესანს კაპიტალის კვლევაში ამოიკითხოთ.